გესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ კარ პარკინგის ცხოვრებას, ანუ ფულის აგროვების. ან ეს ცხოვრებას, თუ არ ხო, ანუ მეორე სერიას. ეს არის, მე თუ არ ვცდები, არის 23-ია, ხო, მე მგონი? მე მგონი არა, მგონი 22-ია. ანუ სადაც ზუსტად არ ვიცი, ან 22-ია, ან 23, ხო და მოკლედ. დღეს არის ჩემი დავი დუბი, როგორც პოსტში გითხარით. მადლობა, მადლობა გაიხადეთ. და მოკლედ დავიწყოთ რა, მიდი. ო ბიჭო, ავარიულები მქონდა ჩასული და ხალხმა რაღაცა ალე მითხრა, ანუ სადღაცას საქმეზე მივდივართო. სად მივდივართ ბიჭო, რა არის? აი აქედან წამოვა ამ გზით, ხო, აი ცოტა კისრი ალევს, მაგრამ ეს ორი ჩემი. აქ კეთდება რაღაცეები. აუ მაგრას რიალებს. აი ამ გზით უნდა წავიდეთ. ნუ კაი. ან რაღაცა მის წამომიყვანა მანქანა ყავდა გაფუჭებული გავაკეთებ რა. ეს ხო შენი დაბადების დღეა. ხო, მერე? გილოცავ რა, არაფერი. აა, მადლობა გაიხარე. დავაი, დავიდეთ ამ დაბადების დღე, მაგრამ მაინც ვიღებთ ვიდეოს, აბა რა ვქნათ. რა ვქნათ? დაბადების დღე მერე რა. აი, აა ბიჭო, აი კახეთში გაგო, აი მე დედა თუ იმერეთია თუ რა სად. კახეთში, კახეთია მე მგონი ეს. კახეთია. კახეთში წავადი და კახეთში რა საქმე გაქვს ერთი? ბიჭო, წამო რა, უი, მიქ რა ლამაზი BMW აყენია ტო. აუქციონია? სად არის? რა შენ? არ არის აუქციონი, მოდი ეს ხო მაგარი მანქანაა, ე. ხო, ო ძალიან ლამაზია. ძალიან ზესკია. შენ იყიდე? აა, გილოცავ. მე ვიყიდე ხო, მაგრამ შენია. ჰა? ჩემი? ჰა? შენია ხო, შენია, დაჯექი და გაატარე. ძალიან ლამაზია, აი, ნახე. აჰა, დაჯექი. ანუ მე ღადავებ ხო რაღაც. უი, შენ იყიდე და მე ღადავებ ხო? ჰა? არა, ბიჭო, რას გიღადავები, რას ამბობ? დაჯე და გაატარე კაცო. ხო, აბა. აბა, დაი, ჩემ თავი დაიფიცე. მართლა ბიჭო, დაჯექი და გაატარე, აგერ აბა მე ჩემი მანქანა აგერ რისთვის მინდა აბა. აი ორი მანქანა მყავს მე და. მოდი ჩაგიხოტო. ვაიმე, ძალიან უღრმესი მადლობა, ვაიმე, მოდი დამიჯექი. აუქციონზე იყიდე ბიჭო ეს მანქანა? ხო, ვიყიდე. ჩემი ვაიმე რა ზესკია. აი, ხახნო ალეს გულები გაუსპამოთ უეჭველი. 1,200,000 იღიმა. რა 1,200,000? აუ, ჩემი რა ზესკია. წამო გავტესტოთ. ბიჭო, 1,200,000 რაში დახარჯე ამაში? ხო, აბა. რა თქმა უნდა, ხალხო, ალეს გულები გაუსპამოთ, შანსი არა, უეჭველი უნდა გაუსპამოთ, თორე. წავიდეთ, აბა გავტესტოთ. ვა, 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 ვა. ისე კაი ისა კი აქ ნახე, ქოქავს. დავეწავ აბა. შემდეგ ვიდეო ჭავდა ეხა მანქანები, მაგრამ რავი, ესეც დაემატება შენ გარაჟს რა. აუ, ვაფშე შეიხსნი ცოტა. ხალხნო, შეიხს რა ვიცი რა. ეს არა დანარჩენი მანქანები, ეს ხო ჩემი ბიჭო, როლს როისი მივეცით, ხო გახსოვს არა და 9 მილიონი გვაქვს მეგობრებო, 1 მილიონი გვაკლია და 10 მილიონს მივიღებთ, ანუ და ეხ იქნება, მერე კიდე გადავალთ 100 მილიონ, 50 მილიონს, 50 მილიონის აგროვებაზე. მენა ობა, კაი ზესკია, აი ძალიან მაგარი, აი ძალიან მაგარი, აი ძალიან დიდი მადლობა უბრალოდ. რა თქმა უნდა, ალეს გულები გაუსპამოთ უეჭველი. კაი. ეგ არის. ავი წამოდი. ბიჭო, ბარემ წამ ხო არ შევიდეთ, ბარემ რესტორანია და წამო შევიდეთ. წამო ხო. წამო შევიდეთ და იმას ავქნათ რა. ბიჭო, ასე თბილისში წავიდეთ ეს სახელოსნოში და რავი იქ სადაც სადმე კაფე ხო არის? კაფე, ხო, ის კაფეში რა გვინდა ეხა. კაი ხინკალი. არ მინდა, იქ რესტორანიც ხო არის? ჩვენ რო ვიყიდეთ ბიზნესი. დონატების? ხო. დონატების მაღაზიაში მე მგონი არის რაღაც ხინკლები. სარკმელებიც არის, კი, კაი რაღაცეები აქვს იქ. ანუ მარტო დონატების მაღაზია არ არის. თურმე. ხო რა, ვა. უიმე, ხო არ დავამტვრიე. აი დავაი, აა ჩემი, აუ რეს ვაკეთებ? მოვიდე? არა, არა, ოპა, რაზე მიმჭიჭება მე რა რეს ვაკეთებ დებილი ვარ. კაი, მე გავაკეთებ ამას, გიორგის. არ გაადამტვე მაგ მანქანა. არა. ორი წუთის წინ გაჩუქე. გიორგის სიცხე აქვს და მე გავაკეთებ ამ მანქანას, ანუ მხოლოდ ცოტა ვიცი ხა ხელოსნობის რაღაცეები, მაგრამ აი, რას წეწავს? 200 ეს 200 გაცდება. ვაუ, ჩემი კაი, დავანგრიე. დავჩეჩხე. ტარება არ ვიცი. აუ, მე უნდა დამეტოვა ჩემი მანქანა სახელოსნოში, ვაიმე. წამ ბარემ გაგიკეთებ შენს ვაიმე სად მივდივარ, სად უხვევ მე. ბარემ მოდი შენსაც რაღაც წყალი არა რაღაცა ხო არაუდუხ და რამე რა ვიცი. წამ სახელ სად ხარ ბიჭო შენ? სად წახვედი? ჩავაჭირე და გადავარდი იქით ლომის. კაი, ამას ესე დავტოვებ. ამას მერე გავაკეთებ მიუხედავ. შევჩხუკუნებ ამ. ჩემი ადვილი გასაკეთებელია, თუ მინდა ანუ ჩემი უცებ გავაკეთებ და წავიდეთ, მინდა? წამ დავაი შენ მანქანას დიდი არაფერი სჭირდება. მოიყვანე აგერ ავწევ და ეგ იქნება რა. სად ხარ ბიჭო? მოდი. მოდი შევაკეთებ. შეიძლება აქ ხელი შეიძლება უნდა. კაი, ჰა, ავწიოთ თუ გინდა. არა, არა, არ გინდა აწევა ნახე. აგერ პატარა შევუჩხუკუნებ რა. ბიჭო ის კაბადე ახსენი რა თუ შეგიძლია. აა, ერთი წუთი. მე ვარ ჯიგარ. ახლა გავუჩხუკუნებ, ოპა, ოპა, ვაიმე რა მზია ჩემ. ოპა. დავაი. ეგ არის მე მგონი გაკეთებულია, აბა დაჯექი, მიდი გაატარე. ხრიკინი გაკეთებულია. მიდი აბა, ხრიგინის ხმა არ უნდა ისმოდეს წესით დარიგით. არა, კაია. არ ისმის, კაია. აი წამო ბარემ. კაი დავჯდეთ. ჩემ მანქანას მერე მიმას ვიზამ და შეიძლება ვაფშე შეიხს გავუკეთო. არა, ვაფშე შეიხს არა. მაგ მანქანას რადგანაც შენ მაჩუქე, მაგას დავიტოვებ, არ გავყიდი არასდროს, არავის არ მივცემ, მაგ მანქანას დავიტოვებ რა ჩემთვის. კი, მე მგონი კაი მანქანაა, კაია. ან ნორმალურია ეხლა სასიარულოდ ის და ისა ცოტა სპორტულიც არის და ესე რა. აუ ბიჭო, სად გადავრჩით? რას გადავრჩით? ანუ რო არ დაგვიჭირეს. ანუ შენ რო არ დაგიჭირეს და კიდევ კაი არ ჩაქცეს და გამოვიპარეთ. ვა ე რა არის? ჩემი მანქანა ეგერ არის. რა ბიჭო? აგერ არის. ვინ იპარავს ბიჭო ამ მანქანებს ჩემი რა? ამას ხედავ? იმან ხო თქვა ჩემ არა მე რუსული ვახვიდაო. ხო და კაი წამო ამითი აი წამო წამო და დაკეტე რა. აუ. შემდეგ ეპიზოდში დიდი ალბათობით პოლიციასთან მივალე, ან პოლიცია და ანუ არ ვიცი, ანუ იმედია ჩავერთვებიო? ვაიმე 18000-ია ნაშოვნი, ოპა. მგონი ბიჭო ჩვენ მაგას მივხედავს მარტო პოლიცია რო არ დაგვჭირდეს და აქეთ პოლიცია დაგვედევნება მერე. გამარჯობა, გამარჯობა. ხინკალი გვინდა, ტორტი გვინდა, რავი, ხინკალი გვინდა, რამე 20 ცალი ხინკალი გვინდა, ჩემი ნებადების დღე ხო? კარგით. კარგით ხო, ეგ არის, ავაი, სად ხარ? ალი, სად ხარ შენ? ვაყენებ მანქანას. აა, მოდი ბიჭო, ეგე, კაიო და აგერ ადგილებიც არის და. მოკლედ, აქ მოვრჩებით ვიდეოს, იმედია მოგეწონათ. ალის კომენტარებში გულები გაუსვამთ. დღეს რა დღეს მეთქი რა დღეს ალის გულები გაუსვამთ, ნახე რა BMW გვაჩუქა. და მოკლედ აქ მორჩება ვიდეო, ცოტა წავიცეკვებთ და აქ მორჩება ჩვენი ვიდეო. აბა ჰე და აბა ნახვამდის. ნახვამდის მეგობრებო.